27 ianuarie Holocaustis მსხვერპლსახსოვნის საერთაშორისო დღე ამ დღეს გაეროს გენერალური ასამბლეა 2005 წლის 1 ნოემბერს მიღებული რეზოლუციის შემდეგ აღნიშნავს. Ეს თარიღი წითელი არმიის მიერ ოსვენციმის გათავისუფლებასთან არის დაკავშირებული. ოსვენციმის ბანაკი კაცობრიობის ისტორიაში ყველაზე დიდი სიკვდილის ფაბრიკა იყო. Holocaustis მსხვერპლსახსოვნის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით დღეს საქართველოს პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში სახალხო დამცველისა და სახალხო დამცველთან არსებული რელიგიათა და ეროვნულ უმცირესობათა საბჭოების ინიციატივით ღონისძიება გაიმართა, რომელსაც მთავრობის წევრები, არასამთავრობო ორგანიზაციები, დიპკორპუსი და ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლები დაესწრნენ. ყოველთვის არსებობს შესაძლებლობა, არის შანსი იმის, რომ კვლავ განმეორდეს მსგავს სამწუხარო მოვლენები. ჰოლოკოსტი იყო ერთ-ერთი ყველაზე დიდი უბედურება, რაც კაცობრიობას ახსოვს. წლების განმავლობაში, როგორც ცნობილია, 6 მეტი მხოლოდ ებრაელი განადგურდა, სწორედაც რომ ფაშისტური რეჟიმის დროს. ჩვენ უნდა გვახსოვდეს ეს დღე იმისათვის, რომ ავირიდოთ მომავალში ნებისმიერ შეუწყნარებლობა. რეალურად შეიძლება ითქვას, რომ შეუწყნარებლობას ასევე მოსდევს შეუწყნარებლობა, აგრესიას ყოველთვის მოსდევს აგრესია და სიძულვილს მოსდევს სიძულვილი. ამიტომ არის საჭირო დღესაც ნებისმიერი მცირე შეუწყნარებლობაც კი არ უნდა დარჩეს რეაგირების გარეშე. ეს არ არის მხოლოდ ერთ დროს მოხდენილი რაღაც მოვლენა, მხოლოდ ებრაელი ხალხის წინააღმდეგ ჩადენილი საშინელი დანაშაული. ეს არის კაცობრიობის სცენი, როცა ადამიანები უშვებენ სხვა ეთნიკური თუ რასობრივი განსხვავების ნიშნის გამო შეიძლება ამოხოცო, ამოჟლიტო ესა თუ ის ერები. მინდა პატივი მივაგო ჰოლოკოსტის მსხვერპლთა ხსოვნას. ამის შესახებ ნათქვამია საქართველოს პრემიერ-მინისტრის ბიძინა ივანიშვილის განცხადებაში, რომელიც სოციალურ ქსელ Facebook-ში პრემიერის ოფიციალურ გვერდზე გამოქვეყნდა. განსაკუთრებულად მინდა გამოვყო ებრაელი ხალხი და თანაგრძნობა გამოვხატო იმ აუნაზღაურებელი დანაკლისისა და მოუშუშებელი ტკივილის გამო, რომელიც მათ მიადგათ. საერთაშორისო საზოგადოებას მუდამ უნდა ახსოვდეს და ზრუნავდეს იმაზე, რომ კაცობრიობის ისტორიაში მსგავსი სირცხვილი აღარ განმეორდეს, ნათქვამია საქართველოს პრემიერ-მინისტრის განცხადებაში.